17 წლის ეპილეფსიით დაავადებული ციცი ყოველღამე ლოცულობს, რომ გათენდეს. გოგონამ არ იცის რა მოკლავს, დაავადება თუ საკუთარი სახლის ჭერი, რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება ჩამოინგრეს და ნანგრევებში დამარხოს. ბავშვი ფიქრობს, რომელი სიკვდილია უფრო საშიში. ციცის დედასაც ეპილეფსია აქვს. ახალგაზრდა ქალი გონებას კარგავს და უგონოდ ვარდება. მძიმედ დაავადებული ლაურა მარტო ზრდის ორ შვილს. მამა არათუ დახმარებას არ უწევს, არამედ საერთოდ არ აინტერესებს, სოცხლები არიან თუ არა. ხიჯაკაძის ოჯახი ძველ სახლში ცხოვრობს, გატეხილი ფანჯრებითა და დაბზარული კედლებით. სახლი ავარიულია და ნებისმიერ წუთს შეიძლება დაიკეცოს, როგორც ბანქოს კოშკი, მაგრამ წასასვლელი არსად აქვთ. მეგობრებო, ეს ის შემთხვევაა, როცა კეთილი საქმისთვის უნდა გაერთიანდეს მთელი საქართველო. ერთად შეგვიძლია ამ დატანჯულ ხალხს დავეხმაროთ სოფელში პატარა სახლის ან თუნდაც ვაგონის ყიდვაში. ვერასდროს ვაპატიებთ საკუთარ თავს თუ ტრაგედია დატრიალდება და ეს ოჯახი ნანგრევებში დაიმარხება. გვეშინია რომ რამე არ მოხდეს. ღამე ვეღარ ვიძინებთ ხოლმე, მე შინია ხანდახან მტირი ვარ ხოლმე, ნერვიულობ ხოლმე. ქარი მომოვარდება და ან წვიმა დაიწყება, მე შინია რომ ბავშვებს თავზე არ დაემხოს სახლი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.